ამ ვიდეონში აგიხსნით თუ როგორ უნდა დარეგისტრირდეს უნი-ასისტენტის პორტალზე. ინტერნეტ ბრაუზერში აკრიფეთ უნი-ასისტენტის მისამართი. შემდეგ გადავდივართ ლინკზე ბევეავა ფორცა. როგორც ხედავთ, გვერდის დასაწყისში მოცემულია ლინკი Link zum Uni-Assist Online-Portal für Studienbewerber. Იმისათვის, რომ დაიწყოთ რეგისტრაცია, საჭიროა გადახვიდეთ ამ ლინკზე. იმისათვის, რომ დაიწყოთ გვერდზე რეგისტრაცია, საჭიროა დააჭიროთ ლინკს Registrierung. რეგისტრაციის გვერდზე გადასვლის შემდეგ იწყებთ თქვენი მონაცემების შეტანას. პირველი რაც უნდა ჩაწეროთ არის თქვენი ნიკის სახელი. ნიკის სახელად შეგიძლიათ აარჩიოთ თქვენი სახელი და გვარი. ან შემდეგ ირჩევთ პორტალზე შესასვლელ პასპორტს, ან პაროლს და მომდევნო გრაფაში იმეორებთ იგივე პაროლს. შემდეგ უნდა აღნიშნოთ ხართ ქალი თუ მამაკაცი. ამ შემთხვევაში მე ვარ ქალი. შემდეგ იწყებ პირადი მონაცემების შეტანას, როგორც ფორნამე, სახელი, ნახნამე, გვარი, გებორცდათუმი, დაბადების თარიღი, თაგარი, დღე, მონათა, თვე, ია, ნიშნავს წელი. უთითებ თქვენი დაბადების ადგილს, გებორცდათ, როგორც გიწერიათ პასპორტში. თუ კი გაქვთ დაბადებით სხვა სახელი, შეგიძლიათ აქვე ჩაწეროთ ეს. უთითებ თქვენს წარმოშობას, შტატს ან გეჰორიგაით, ამ შემთხვევაში საქართველო ან გეოგიენ. უნდა მიუთითოთ თქვენი იმეილის მისამართი. და უნდა დაეთანხმოთ უნი-ასისტენტის მიერ შედგენილ აგებს. როგორც ხედავთ, მე გამოტოვე გრაფა პირებისა ნომა. ეს იმიტომ, რომ უნდა შეიცვალოს მხოლოდ ის გრაფები, რომლებიც წითელი ფიფქით არის მონიშნული. ყველა გრაფის შევსების შემდეგ გადავდივარ Registrierung აპშიკენ. რატომღაც არ მარეგისტრირებს, როგორც ჩანს, მიზეზია ის, რომ იმეილ ადრესი ორჯერ არ ჩამიწერია. ჩავდივარ შესაბამის გრაფაში და ვასწორებ შეცდომას. როგორც ხედავთ, იმეილ ადრესი მხოლოდ ერთხელ მაქვს მითითებული. ჩასწორების შეტანის შემდეგ ისევ გადავდივარ ლინკზე Registrierung აპშიკენ. როგორც ჩანს, კიდე რაღაცა შეცდომა დაუშვი. ამ შემთხვევაში ჩემი სახელი ნიკი არის ორი ერთმანეთისგან დაშორებული სიტყვა, რაც დაუშვებელია. ვასწორებ ამ შეცდომასაც და ვრეგისტრირდები. როგორც ჩანს, ჩემი რეგისტრაცია აღმოჩნდა წარმატებული. ამ გვერდზე უნი-ასისტენტი გვატყობინებს, რომ იმისათვის, რომ დასრულდეს თქვენი რეგისტრაცია, საჭიროა შეხვიდეთ თქვენს იმეილში, მითითებულ სხვებს მიმითითებულ იმეილში და გააქტიუროთ გამოგზავნილი ლინკით უნი-ასისტენტის პორტალზე. მე მართლა ჩედივარ ჩემი იმეილში, ხსნით უნი-ასისტენტს მე გამოგზავნილ ფოსტას და ვააქტიუროთ ლინკს. ლინკზე დაჭერის შემდეგ ავტომატურად გრძელდება რეგისტრაციის პროცესი. მე ხედავ ჩემს მიერ უკვე შეტანილ მონაცემებს, ჩემს სახელს, ჩემს გვარს, დაბადების თარიღს და სხვა მონაცემებს, რომელთა შევსებაც არის სავალდებულო. როგორც აღნიშნეთ, ყველა მონაცემი, რომელთა შეტანაც სავალდებულო, არის წითელი ფიფქით მონიშნული. ბუნებრივია, აქვე ვაგრძელებ მონაცემების შევსებას. აქ ითხოვენ ჩემს მისამართს, მე შემდგომ ჩემი გერმანიის მისამართი, ქუჩა და ქუჩის ნომერი, საპოსტო კოდი, პოსტლაიცალ, ორთ, კუთხე ან ქალაქი. ამ შემთხვევაში მე ვწუხარ ამბოქში, ამიტომ ვაძლევ ამბოქს. ასევე საჭიროა მიუთითოთ, თუ რომელ სახელმწიფოში ცხოვრობ რეგისტრაციის დროს. მე ამჟამად ცხოვრობ გერმანიაში და ვუდიდებ გერმანიაში. აქ შეგიძლიათ შეიყვანოთ თქვენი საკონტაქტო ნომრები. საკონტაქტო ნომრები განსაკუთრებით საჭიროა იმ შემთხვევაში, თუ კი გაკლიათ ან არასრულყოფილია თქვენი რეგისტრაცია.
მე ამ შემთხვევაში ჩემყავს ჩემი სატელეფონო ნომერი, იმიტომ რომ თუ კი რამე დამავიწყდა, უნი-ასისტენტ შეუძლია უპრობლემოდ დამიკავშირდეს. ამ მონაცემების შეტანის შემდეგ გადავდივართ რეგისტრაციის შემდეგ საფეხურზე. ამ საფეხურზე ვაკეთებ მონაცემებს ჩვენი სასკოლო განათლების შესახებ. პირველ რიგში უნდა ავირჩიოთ ქვეყანა, სადაც საშუალო განათლება გქონდეს მიღებული. მე ამ შემთხვევაში დავამთავრე სკოლა საქართველოში, ამიტომ ვირჩევ საქართველოს. თუ კი თქვენ სკოლა გაქვთ დამთავრებული სხვა ქვეყანაში, უნდა აირჩიოთ შესაბამისი ქვეყანა. ამის არჩევის შემდეგ უნდა შევიყვანოთ სკოლის დამთავრების თარიღი. ეს თარიღი უნდა შეესაბამებოდეს ატესტატში მითითებულ დამთავრების თარიღს. დამთავრების თარიღის შეტანის შემდეგ უნდა აირჩიოთ თუ რა სახის სკოლა დაამთავრეთ. საქართველოში არსებული სკოლის ფორმების სია არის მოცემული აქვე ლინკზე. თქვენ უნდა აირჩიოთ ფონდო თქვენს მიერ დამთავრებული სკოლის შესაბამისი დასახელება. მე ამ შემთხვევაში დამთავრებული მაქვს საშუალო სკოლა, ამიტომ ვირჩევ საშუალო სკოლას. ანუ როგორც ამ სიაშია მითითებული, ათასთან ივა მიკლერე ბილდონგ. თუ კი თქვენ ამ სიაში თქვენი სკოლის დასახელება ვერ იპოვეთ, ჩაწერეთ ხელით. სკოლის მონაცემების შეტანის შემდეგ გადავდივართ შემდეგ საფეხურზე. აქ გვეკითხებიან, მაქვს თუ არა უკვე დამთავრებული უნივერსიტეტი. მე მაქვს დამთავრებული უნივერსიტეტი, ამიტომ ვააქტიურებ კეისს. გადავდივართ შემდეგ საფეხურზე. შემდეგ საფეხურზე მეკითხებიან თუ კი უნივერსიტეტი მაქვს დამთავრებული, ავირჩიო თუ რომელ ქვეყანაში დავამთავრე მე ეს უნივერსიტეტი. მე უნივერსიტეტი დამთავრებული მაქვს საქართველოში, ამიტომ ვირჩიე საქართველოს. შემდეგ საფეხურზე რა თქმა უნდა უნდა განვავრცო ინფორმაციები ჩემი უნივერსიტეტის შესახებ. უნდა შევიყვანო სახელი უნივერსიტეტის, რომელშიც ვისწავლენ. მე ამ შემთხვევაში ვისწავლე ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტი, ამიტომ უნივერსიტეტში ამიტომ შემოყავს ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტი. შემდეგ უნდა ავირჩიო თუ რა სახის დიპლომი მივიღე მე ამ უნივერსიტეტში. მე დავამთავრე ბაკალავრიატი, ამიტომ ვირჩიო ბაკალავრიატს. ასევე შემყავს ის თუ რა საგანი დავამთავრე მე ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში, ამ შემთხვევაში მე ვისწავლე ჟურნალისტიკა და შემყავს უნივერსიტეტის დამთავრების თარიღი. უნივერსიტეტის დამთავრების თარიღი ასევე უნდა ემთხვეოდეს დიპლომში მითითებულ დამთავრების თარიღს. ამ ინფორმაციების შეტანის შემდეგ თავდება რეგისტრაციის პირველი ეტაპი. პორტალი მთხოვს დავადასტურო ჩემი შეტანილი მონაცემების ნამდვილობა და დავიმახსოვრო შეტანილი მონაცემები. ამით რეგისტრაცია რა თქმა უნდა არ დასრულებულა. როგორ უნდა გავაგრძელოთ რეგისტრაცია, ინფორმაციას ამის შესახებ შემოგთავაზებ შემდეგ ვიდეოში.